კი, მშვიდობის მოგესალმები წინა საახალწლო განწყობით შემოგიერთთით და ესე იგი ძალიან დიდ პოზიტივს რო აფქვევა ყოველთვის ეთერშიო. მე ყოველთვის აღნიშნავ რომ ეს არის ჩემი მოწოდება. მოწოდები თუ არა ესეთი გიჟი ოპტიმისტი, ასე მეძახიან ჩემი მეგობრები და გამორიცხულია რომ გადავკეთდე უკვე 36 წლის ვარ და აი ასე ვარ ყოველთვის და რაც შეეხება პრობლემებს, ვიცი რომ არსებობს პრობლემები, უპრობლემო ადამიანი გამორიცხულია, ნუ რაღაც ჯანსაღი ფსიქიკის ადამიანს გამორიცხულია რომ პრობლემა არ ქონდეს. ძალიან კარგი იქნებოდა რომ არ ქონდეს პრობლემები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამასაც აღნიშნავ, რა თქმა უნდა, თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ ახალი წელი ახლოვდება და ეს არის უმნიშვნელოვანესი და ამბობდნენ რომ 21 თებერვალიო, უფრო სწორედ დეკემბერიო, ხან და ხან მეწლები მეშლება და თუ ეზე აღარ არის საერთოდ საუბარი. და აქვე აღნიშნავ იმას, რომ განსაკუთრებული განწყობა მაინც გვეუფლება მიუხედავად ყველაფრისა და მართლა სწორს ამობენ ხოლმე, რომ ახალწელს ვერავინ ვერ წაკვართვს, რაც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ შინაგანად ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დღესასწაული ჩვენთვის, ხო, შობასთან, აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან, სხვადასხვა წმინდანების ხსენების დღესთან ერთად. დღეს მყავს უმშვენიერესი სოფო ბათილაშვილი, რომელიც ჩემ თვალწინ გაიზარდა. ოღონდ ეს ის არ არის, რომ ვთქვა, ოჯახის მეგობარი ვარ ან რაიმე ასეთი. კულისებიდან, იმ პირველი გამოსვლიდან დაწყებული მე თვალყურს ვადევნებ, როგორ იზრდება, ვითარდება, თუმცა აი რაღაცა თავისებური პროფესიონალიზმი იმ პირველ ნაბიჯებშიც ეტყობოდა და იყო ყველაფერი ძალიან ისეთი განსაკუთრებული და გამორჩეული ჩემთვის და ძალიან მიხარია რომ ესეთი წარმატებულია დღეს. არა მხოლოდ მომღერალი, არამედ წარმატებული ტელეწამყვანი ყავს დღეს სტუმრად. როგორ ეძახი ხოლმე შენ თავს? მე ვარო არმაცი ოპტიმისტი კი არა. ადრე, ძალიან ადრე ბლიც ინტერვიუებს რო წერდი ხოლმე, ხშირად აღნიშნავდი, რომ გიყვარდა დაგვიანება. არა მხოლოდ მედიასთან დაგვიანება, არამედ ზოგადად. აი, დროის შეგრძნების ის რო არის, დროსთან ურთიერთობა შემეძლო საერთოდ. აი, დროის აღქმის რაც დღემდე მაქვს, მაგრამ რაღაცნაირად ვისწავლე ბევრი მუშაობის შედეგად და გავხდი პუნქტუალური შეძლების და გვარად. ყოველ შემთხვევაში აღარ ვიგვიანებ არსად პრაქტიკულად და თქო დიდი მუშაობა დამჭირდა მაგაზე და აი დაჯდომით და ჩამოწერით რომ აი რაში გეხარჯება დრო და როგორ ანაწილებს არასწორად დრო აგვიანებ ყოველთვის ყველგან და რაღაცნაირად აი ესე შრომაში მე მახსოვს ის პერიოდიც, როდესაც საკუთარ სიმღერას რო უსმენდი, იბნეოდი ხოლმე და კითხვებზე პასუხს ვეღარ ფიქრობდი და უსმენდი და უსმენდი. ეთქობა ნამღერს ამოწმებდი ხოლმე საკუთარ სიმღერას. დღეს იგივე შეგრძნებები გაქვს თუ არა? ეგ ის რა ქვია, დაბლოკესავით თითქოს რა. ვცდილობ ხოლმე რომ როცა მჭირდება, არა კრიტიკული თვალით მოусმინო, ცდილო ყოველ შემთხვევაში. იცი რა, მეც ვიბნევი ახლა გურიც ის რა ქვია, კითხების დასმასაც ხო უნდა თავისი რაღაცა კონკრეტული ხელოვნება რა, სწორი კითხვის დასმას. ძალიან ბევრი რამ ჭირდება. მოდი, აბა რა უნდა ქნა. წინა საახალწლო განწყობა თქო და აბა სხვანაირად არც გამოვა. ათა შეკითხვებიდან ყველაზე ძალიან იცი რომელი მომწონს. ხომ არ გაქვს ისეთი საიდუმლო, რაც დედამიწის ზურგზე არავინ არის? აი ეხლა გავს რაიმე საიდუმლო. მადლობა გური ჩაი ესე დავიბენი თქო და ეგრევე დამე მეგობარი, რისი მეგობარია რომ არ დაგეხმაროს? ანუ რა ვიცი, არ მიყვარს მუსიკა და ვატყუებ ყველას. აჰა, ეს ყოფილა ის თა ყველაზე როგორი პასუხი, იცი რომ არასდროს არავინ არ იყოდა. სოფო, მე ვიცი რომ დილით რო იღვიძებ, ხაჭოს და მაწონს, ან ხაჭოს და არანჟანს შეექცევი ხოლმე, ესია ეხლაც? ვაი, მე? სად გაქვს კამერა დამონტაჟებული ჩემთან? აქაც. ა იქაც ხო? არა. აგარ, შენ ძველი ინფოები გაქვს აშკარად, იმიტომ რომ ეხლა რაღაცა რავი, სუპითას ვიწყებ დღეს, აი დღეს მაგალითა. ეს ჯანსაღი ეს არის, რაციონი, რომელიც ყოველდღე სუპით დაწყება. არ ვიცი რამდენად ჯანსაღია, მაგრამ აი გემრიელოდ. არაერთხელ დაგვიწყია ჩვენ ყოველას სავარაუდოდ, ის ყოველა სახელი თვითონ. მარტო არ ესე იგი. შენი საოცნებო ესეთი მომავალი მესმის რაც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ეხლა იმდენად აღარაფერი აღარ ხდება, რომ აი გუში ვიყავი ერთ-ერთი საახალწლო გადაცემის ჩაწერაზე, არ შეგნებულად არ დავასახელებ და ისეთი ბედნიერი უყურებ მომღერლებს, ბავშვებს, ყველას, რომ აი რაღაცა ძალიან ბედნიერი ვიყავი, იმიტომ რომ ძალიან მომენატრა კონცერტები, მომენატრა მეგობრების ნახვა, აი ეს მუხტი რაღაცა ბედნიერი ხო, ეს სხვა გარემოა, რა მე შეჩეული ვარ ამას და ძალიან ბევრი რამ დამაკლდა ამ პერიოდის განმავლობაში.
ვიცი შენი სურვილები, თუმცა მაინც კარგი იქნება შენგან მოვისმინე, რომ აი რა გინდა რომ მოხდეს 2021 წელს. ხო. და რამდენად გადაუხდი მადლობას 2020. იცი რა არის 2020-ს მაინც გადაუხდი მადლობას, იმიტომ რომ კარგად გაგვიძლო. 2020-ის ბრალი არ არის, ჩვენი ბრალი არის, რაც ხდება, მაგრამ იყო ყველაფერ ცუდთან ერთად იყო პოზიტიური სხივები და გამონათებები, რისთვისაც აუცილებლად 2020-ის მადლობლები უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ 2021 დავიწყოთ ახალი ფურცლიდან, უფრო მეტი შემართებით, უფრო მეტად მადლიერებმა. რავი, 2021-ში ვისურვებდი ალბათ, რომ ეს ჭირი მოვიშოროთ. ერთხელ და სამუდამოდ ალბათ, ყველაზე მეტად რასაც ვისურვებდი არის ეგ. თუ ეგოისტი უნდა ვიყო, ვიტყვი, რომ სენას ვისურვებდი 2021 წელს. პუბლიკას ვისურვებდი, სადაც ყველა ბედნიერია, ერთობა და ჩახუტებები მენატრება ძალიან და აი ბევრ ჩახუტებას ვისურვებდი ადამიანებს. მე გეტყვით იმასაც, რომ სოფო ძალიან პატარა იმისთვის, რაც უკვე მოხდა მის ცხოვრებაში, ხარ ას გულისხმობ. ხო, აი სოლო კონცერტებით ესე განებივრებული მომღერლები არ არიან ხოლმე, იმიტომ რომ სოლო კონცერტის მოწყობას ძალიან ბევრი რამე უნდა, აწყობას და ასე და ასე შემდეგ. და შენ რამდენი სოლო კონცერტი ქონდა უკვე? 21 წლის ხარ და რავი, ესე არ დამითვლია, მაგრამ საბედნიეროდ გამიმართლა და შემიძლია ვთქვა თამამად, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს სხვადასხვა სცენებზე სოლო კონცერტების გამართვის და არა მარტო ჩვენ ქვეყანაში. რაც დიდი დამსახურება არის იმ გუნდის, რომელიც თავის დროზე ჩემზე მუშაობდა და ადამიანების, რომლებსაც სურვილი აქვთ ხოლმე რომ მოვიდნენ და თუნდაც ბილეთი იყიდონ ჩემი კონცერტისთვის და მოისმინონ ჩემი კონცერტი. რომ არა ისინი, საერთოდ აზრი ფუნქცია დაეკარგებოდა ჩემ მოწადინებებს სოლო კონცერტის გამართვასთან დაკავშირებით. ეხლა ოჯახზე უნდა მომიყვა, იმიტომ რომ ჩვენ ერთ-ერთ ვიდეოს უყურებდით რამდენიმე წამის წინ და აი დედაჩემს მაგონებსო, მითხარი და მომიყევი ოჯახში რა ხდება. ჯერ თავიდანო დაიწყო ყველაფერი, ჩვენ ტელეეთერი თუ თვალყურს ვადევნებდით რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, როგორ ბედნიერდებოდნენ ოჯახის წევრები, იმიტომ რომ შვილის წარმატებაზე მნიშვნელოვანი ზოგადად შენ დედიკო რო გახდები, მიხვდები რას ნიშნავს ეს, იმიტომ რომ აი ყველანაირი ემოცია გიტრიალებს თავში რა. და მომიყევი რა ხდება თქვენთან ოჯახში, როგორია თქვენი საახალწლო ტრადიცია, რამდენად არღვევ ხოლმე ამ ტრადიციებს, როგორც აი ახლა უკვე პოპულარული მომღერალი და რაც მთავარია ტელეწამყვანი. საახალწლო ტრადიცია ჩემ ოჯახს ყო ბავშვობიდან მოყოლებული გქონდა ხოლმე ის, რომ ერთად ხვდებოდით და უსხდებოდით საახალწლო სუფრას. მაგრამ რაც ესე იგი ჩემ პროფესიაში აქტიურად ჩავერთე, ვერ ვარ სახლში ახალწლებზე, იმიტომ რომ კონცერტი მაქვს ან რაღაც გადაღება მაქვს ან რაღაცა მსგავსი. და არ ვიცი, წელს სავარაუდოდ ის იქნება, რა ქვია, ისე ოჯახური ან მეგობრული გარემო იქნება და დავუბრუნდები ძველ ბავშვურ ტრადიციულ აღნიშვნას სავარაუდოდ. ჯერ ესე არ მაქვს დაგეგმილი, მაგრამ ალბათ სახლში, როგორც ადრე, ვინაიდან და რადგანაც უნდა დავრჩეთ სახლში და გავუფრთხილდეთ ერთმანეთს, აქედან გამომდინარე. ალბათ. სოფო, რა მითხარი, იცი, ეხლა ოჯახში ყოველს თავისი ფუნქცია აქვს, თუ შეიძლება ასე ითქვას, რადგან ახალწელზე ვსაუბრობთ და შობაზე. ამასაც ვიკითხავ, ვინაკეთებს გოზინახს, ვინაკეთებს საცივს, ვინაკეთებს, რა ვიცი, ნებისმიერ კერც საახალწლო სუფრისთვის. პროდუქტების მოტანას мама ჩემი თაოსნობს და მომზადებას დედაჩე. ძირითადად და სულ. ჩურჩხელას ბებო აკეთებს ხო? და შენას აკეთებ? მე მივირთ. მე მივირთ მე. შენ გემრიელად მივირთავ. სოფი, რა ხდება შენს პირველ ცხოვრებაში? მე მახსოვს. აი ეს შემთხვევა, როცა შეგიძლია ჩემს. დაიცავი. დაიცავი პირდაპირ. იმიტომ რომ ადრე ვრცელდებოდა რაღაცა პატარ-პატარა ჭორები, თუ შეიძლება ასე ითქვას, მე არ მოყვარს ეს სიტყვა, მაგრამ მაინც, ხა ეს ხრო ყვითელი გადაცემა არ არის, ყველამ ძალიან კარგად იცის და თათასგან აი არ ზელოდებიან ესეთი. მართლა შეყვარებული ხარ, მაინტერესებს. რა? შეყვარებული ხარ?
შეყვარებული ვარ სამყაროზე და ყველა. არის შე რო ყველა გიყვარს ეგ მე ვიცი, მაგრამ იმას გეკითხები, რასაც გეკითხები. რა ვიცი, რა გითხრათ, არაფერი. მაგრამ მაინც ეს ის არ არის, ვინც ეგონათ, ხო, ადრე? არაო, ბევრი ეგონათ და მოდი არ გვინდა ჩაღრმავება. კარგი, მთავარია შენ იყო ბედნიერი და რა მნიშვნელობა აქვს ვინ იქნება და რა იქნება, მთავარია კარგი. ისეთი იყოს როგორც შენ შეგეფერება, ხო? ეხლა რაც შეეხება ახალ სიმღერებს, რომელსაც ყოველთვის ელოდებიან ისეთ გაფართოებული თვალებით, იმიტომ რომ იაგუნდმა რომ წარმატება მოგიტანა, ეს ყველამ ძალიან კარგად იცის, ასევე ვისმენთ ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ნამუშევარს, ხო ესია, ჯადოსნური პარალელურად გადის. ჩვენ ვისმენთ, ჩვენ არ გესმით, ჩვენ კი ვისმენთ. სოფი, მითხარი, აბა რა საქმიანობ? მიუხედავად პანდემიისა, მიუხედავად იმისა, რომ სატელევიზიოთ დაკავებული ხარ მთავარ არხში და ხშირად გიყურებთ ხოლმე, იმიტომ რომ მიხარია, როდესაც კულტურის სფეროზე ნებისმიერ ტელეარხზე გადის მნიშვნელოვანი ინფორმაცია და მე რო დამასწრებთ ხოლმე გაფართოებული თვალებით, მე ვუყურებ ამ სიუჟეტებს. რატო იცი, ძალიან თურმე შევაყვარეთ თავი ყველა კულტურის, ყველა იმ ადამიანს, ვინც კულტურით არის დაინტერესებული, ვინც ერთ ძალიან პატარა საქმეს გააკეთებს კულტურის სფეროს განვითარებაში და ეს არის სწორედ არტ-ფმის მთავარი მიზანი. ძალიან სასიხარულო მიზანს ემსახურებით და რომ მე ჩემგან როგორც ხელოვანისგან დიდი პატივისცემა მაგის გამო ზუსტად. დიდი მადლობა. ეხლა თუ იწერება რაიმე ახალი სიმღერა? ეხლა მუშაობთ ახალ პროექტზე მოკლედ, რომლის თქმის უფლებაც ასე ჯერ არ მაქვს, მაგრამ აი ახალი წლის ეთერში მთავარ არხზე იქნება პრეზენტაცია ამის შესავალი ნაწილის და ნახოთ აბა რა იქნება, მეც ერთი სული თველი. მე მესმის რომ შეხო დაკავებული კონკრეტულ გადაცემაში, მაგრამ ხომ არ გიფიქრია საავტორო რაიმე ისეთ განსაკუთრებულ გადაცემაზე, რუბრიკაზე და რა შეიძლება რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო, აი როგორი შინაარსის. იცი რა არის, არ მგონია რომ რაღაცა ამ ეტაპზე შემილია რომ კიდე დამატებით რაღაცა პასუხისგებლობა ავიღო მაგ მიმართულებით ჟურნალისტიკის ან ტელეწამყვანობის სფეროში. ჯერჯერობით აქ სადაც ვარ, ბევრ რაღაცას ვსწავლობ და ძალიან სასიამოვნო პროცესი არის ჩემთვის. საავტოროს თუ შევქმნი, საავტორო უნდა შევქმნა ჩემი მუსიკა და ალბათ მაგისტროც მოვა, როცა სწორი დრო იქნება რა მაგისტვის. ფსიქოლოგიური მომზადება აღმოჩნდა რომ ჭირდება მაგ ყველაფრისთვის და რაღაცა დაიძრა ჩემში ეგ ყველაფერი და ნახოთ, აი როგორც კი ეს პროექტი დასრულდება, შეიძლება მომდენო პროექტი სწორედ ჩემის ავტორო მუსიკა იყოს ყოველ შემთხვევაში. ეხლა ესე ვფიქრობ. ჩვენ საუბრობდით გადაცემის დასაწყისში, როდესაც ვიწყებდი დღევანდელ გადაცემას, რომ ბევრი ისეთი თვისება მოკლედ შენში მოხდა კონკრეტული გარდაქმნები, ხო? ძალიან ბევრი რაღაცის კეთება გიყვარდა, მაგრამ იმაზე უარი თქვი და რაღაცა სხვას აკეთებ ახლა. აი რო გაიხსენო, რა არის ის თვისებები, რომლებიც გამოიმუშავე ამ დროის განმავლობაში? რა პოზიტივს ხედავ შენს თავში კონკრეტულად აი ამ გადასახედიდან? ერთი რა შეიცვალა? რაც აღნიშნე უკვე არის ალბათ პუნქტუალურ დროის დროსთან მიმართებით მუშაობა და ის რომ პუნქტუალური გავხდი როგორც იქნა, რაც მე თვითონ ძალიან მიხარია და ვაფასებ მაგ ცვლილებას ბოლო პერიოდში, აი ყველაზე მეტად ალბათ ეგ არის რა რაც מחარებს. ნარი კიდე რაღაც პატარ-პატარა რაღაცეები ალბათ რას ეხა დიდი და არ მახსენდება ხო? დილით ადრე ადგომა აგიჭერს? უი, დილით ადრე ადგომა რანაირად გამომრჩა ხო? მე ვიყავი ადამიანი, ვინც იმ დროს იძინებდა რა დროსაც ეხა რეალურად მიღვიწებ, რომ გადაცემა წავიყვანო და რაც მეგონა რომ არ შემეძლო, აღმოჩნდა რომ შესაძლებელი ყოფილა და თავარია მონდომება და ყველნაირ სიზარმაცის გვერდზე გადაწევა მოხერხებადია. ხო, ძალიან კარგი, ეს არის ერთგვარი სტიმული, მე ასე მგონია მსმენელისთვის, იმიტომ რომ მე ძალიან მიჭირს ადრე ადგომა, ამას ყოველთვის ვაღიარებ, მაგრამ აი ესე რომ დააძალებ შენ თავს და როცა მოითხოვს საქმე, მოითხოვს. ამ შემთხვევაში ყველაფერი გაკეთებადია.
რა არის ოცნებებზე ბევრი ვისაუბრე მე, მაგრამ ხომ არ არსებობს მსოფლიო მასშტაბით ისეთი მომღერალი, რომელთან ერთადაც დიდი სიამოვნების ჩაწერდი დუეტს. ეს მსოფლიო მასშტაბით იმიტომ ამბობ, რომ ეხა ქართული მომღერლებიც არიან საქართველოს საზღვრებს გარეთ, რომ მოღვაწეობენ, თუნდაც საოპერო მომღერლები და ასე და ასე შემდეგ. მსოფლიო მასშტაბით ჩვენი ქვეყანა ჩედის. კი ბატონო. აბა. არის ხოლმე გარკვეულ ეტაპებზე სხვადასხვა მომღერლები, რომელთან ერთადაც აი მიფიქრია, რომ აი სიამოვნებით ჩავწერდი რაღაცა. ბავშვობაში ეგეთი იყო ბიონსე. აჰა. მერე იყო ჰარი სტაილსი. ნუ ეიმი ვაინჰაუსთან დიდი სურვილი მაქვს დღემდე, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხდება ყოველ შემთხვევაში ამ რეალობაში. იქით ზემოთ სხვაგან თუ ქვემოთ არ ვიცი სად არის შეიძლება. არ ვიცი. ხო, არიან ხოლმე ვიღაცები, ვისაც ფიქრობ რა, მაგრამ ესე ის არ მაქვს, რა ქვია. იდეა ფიქსად არ მაქვს, რომ აუცილებლად დუეტი უნდა ჩავწერო ვინმე ერთ კონკრეტულთან. ბევრი ძალიან ჩემთვის საყვარელი მუსიკოსი არის, რომელთანაც დიდი სიხარულით და სიამოვნებით ვითანამშრომლებდი. ძალიან კარგი. ეხლა რაც შეეხება ფილმს, თქვათ იღებენ სოფო ბათილაშვილის შესახებ ფილმს. აი მოვიდა რა ეს დროც. ვინ გინდა რომ შეასრულოს შენი როლი და ვინ იყოს რეჟისორი? იოცნებე ცოტა. ძალიან. ეხლა წინასაახალწლო გადაცემა როგორი წარმოგიდგენია შეიძლება? რაზე უნდა გესაუბრო? უცნაურია. ვინ უნდა შეასრულოს ჩემი როლია, რა ვიცი? ჯერ ჩემზე რა უნდა გადაიღონ, რა ვიცი? ჩემი დაბადების კადრები. ო და ბატონო, კარგი რამე გამახსენდა. მაინც მითხარი, აბა ვინ იქნებოდა ის შენი საოცნებო რეჟისორი და ვინ შეასრულებდა შენ როლს? აუ, არასდროს არ მიფიქრია, ეხაც არ ვიცი. არ ვიცი. მოკლედ, ნუ ესე ამომნა ყოველ შემთხვევაში ეს ამბავი და დარწმუნებულია, რომ ეს რამე იქნება. სოფო, რა მითხარი, ცი ყველაზე ბედნიერი დღე შენს ცხოვრებაში აი ამ რა არის ახლა 21 წელი, მაგრამ აი ამ 21 წელს რომ გადახედავ, რომელი იყო? ჩემი ძმა რო დაიბადა, ლუკა. მაშინ პატარა ვიყავი, მე 5 წლის. მაგრამ მახსოვს რამდენად ბედნიერი ვიყავი თავიდან ბოლომდე და მუცლიდან მიყვარდა და რო დაიბადა მე კიდე უფრო გავგიჟდი. აუ ლუკაზე მოგვიყევი რამე, რა საქმიანობს, როგორია, რამდენი წლის არის? ძალიან კაი ტიპია ლუკა. 15 წლის არის. უყვარს მუსიკა ძალიან. უკრავს გიტარაზე, სწავლობს ღერის ანაბანაში ზვიათთან, ბოლქვაძესთან. და პარალელურად ნუ სწავლობს ვეკუაში. მოკლედ ძალიან ჭკვიანი ლუკა ყოფილა. ჭკვიანი ლუკაა, კი. ჭკვიანი და ნიჭიერი. რა მითხარი, იცი, რატომ გამოყვათ მუსი ეს ნიჭი რა, ეს ხო ეს საიდანღაც არ მოდის რა, მე ამის მჯერა. ვინ გიბიძგათ რომ სწორედ აი ამ სფეროში წამოსულიყავი პირველ რიგში შენ და ლუკა აი ახლა იწყებს ხო ამ ყველაფერს? თავარი ფაქტორი ალბათ იყო ის რომ ну генში გვაქვს რა და დედა ჩემის ყველა წინაპარი რომელიც მას ახსოვს მუსიკასთან რაღაცა კავშირში იყო. მუსიკასთან თუ არა რაღაცა ხელოვნების რომელიღაცა სფეროსთან ძალიან ისე მჭიდრო კავშირში იყო და мама ჩემის მხრიდან мама ჩემი მოცეკვავე იყო და მოკლედ რაღაცნაირად ორივეს ნაზავი ეტყობა генში თავისებურად კონვერტირდა და ჩემ უფროს ძმასაც აქ მონაცემები და გიტარაზე უკრავს, თუმცა კი არასდროს საჯაროდ არ გამოჩენილა, მაგრამ მოდი ხა გამოვაჩინოთ რა, მოუყვეთ უფროს ძმაზე. ჩემი უფროსი ძმა არის შოთა, რომელიც არის ჩემზე 6 წლით დიდი და მე თუ მოკლედ მე ჩემი გემოვნების ჩამოყალიბება არის გარკვეულწილად კერად დიწილად შოთას დამსახურება, იმიტომ რომ შოთას პლეილისტში რაც იყო, მე რო პატარა ვიყავი, იგივე სიმღერებს უსმენდი ხოლმე მე და შოთამ შემოყარა რაღაც როკ მუსიკა მაგალითად, ლედ ზეპელინი, პინკ ფლოიდი, დიპ პარპლი, დიდი ბენდები. ხო, თან შოთა იყო ჩემთვის ყოველთვის მისაბაძი, არა მარტო აი ამ მუსიკალური გემოვნების თვალსაზრისით. დღესა დღემდე ახალ რაღაცებს მასმენინებს ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ საერთოდ სხვა სფეროში მუშაობს. და არა მარტო ამ თვალსაზრისით, არამედ აი სკოლიდან მოყოლებული. მე ვიყავი შოთას და ყოველთვის ყველა მიცოდა შოთა, იმიტომ რომ ძალიან კაი მოსწავლე იყო და აი ყველაფერში შოთა იყო ჩემთვის მისაბაძი რა. და თუ რჩევა მჭირდება ხოლმე, რაც არ უნდა იყოს, არის
ჩემთვის შოთა უტყუარი ადამიანისა ჩემლი ყოველთვის დაურეკო და ზუსტად ვიცი რომ ისეთ ჩევას მომცემს რომელიც აუცილებლად გამომადგება. რას არ გააკეთებ არასოდეს? არასდროს თქვა არასდროს, მაგრამ რავი, ალბათ ვეცდები რომ მაინ ჩოთას გაზდილი სოფო ხარ და რას ყოველ შემთხვევაში ვეცდები რომ ნაკლებად ვატკინო ადამიანებს გული განზრახთ. პირველად ამ დროის განმავლობაში თავინა ხო გითხარით რომ დიდად არ უყვარდა ინტერვიუები სოფო ბათილაშვილს, თქო ეს აღნიშნე კიდეც, როდესაც დაიწყეთ ეთერი და თან თავის ძმებზე მე არ ვიცოდი რომ უფროსი ძმაც ყავდა, მართლა არ ვიცოდი და ძალიან გამეხარდა რომ აი ესე გულახდილად ისაუბრე ჩვენთან ჩვენს ეთერში. რაც შეეხება კონკრეტულ ამბავს, რომელზეც გავჩერდით რეკლამის დროს გურიჩი, ხო გახსოვ შენ? ხო ნამდვილად გახსოვ შო? შენ გაგვაჩერე რეკლამის გამო? აქ კითხვებს უსვოთ სოფოს, მე თავი დამანებ. არა, მიდი, ეხა დასვი თავიდან ის კითხვა, რაზეც საუბრობდი, რომ გაგვაწყვეტინე და დაგვავიწყე ჩვენის. ანუ ეს მესიჯი იყო, რომ არ მახსოვს. ექსტრემალურ სპორტზე იყო შეკითხვა. ხოჭა, სოფო, აი. საკითხები თუ რაკ დაკავებული? ტექნიკური კი არ, ტვინიკოზური საკითხები თან მან დაკავებული, ნამდვილად ასია და ექსტრემალურ სპორტს რაც შეეხება. სოფო, მოდი აბა გავიხსენოთ ისეთი რა გიყვარს? ყველაზე მეტად ექსტრემალური სპორტ, ექსტრემალურ სპორტთან სერიოზული შეხება მქონია. მე როგორ მეშინია, იცი? რამდენიც რამე ვცადე, იმდენი მოვიმტვრიე კისერი და რა ვიცი. მე რაჩვენებ ამ იმას აქ დაიარებს. ვაი, მე რას? ხო. რაც მოყვება ხოლმე ექსტრემალური სპორტის გართობას. ჩემ შემთხვევაში ალეგორიული იყო ექსტრემალურ სპორტთან ჩემი შეხება იყო კულინარიას ვეჭიდები. ყოჩა. ეს ჩემთვის მართლაც ექსტრემალურ სპორტთან შეჭიდებას გავს. ხო არ ემზადები რომელიმე პროექტის? ისე გიყვარს პროექტი. დავწამლო ვიღაცეები. ხო, ესე სპორტთან დიდად რო გითხრა ახლოს ვარ მეთქი მოგატყუებ, იმიტომ რომ ძალიან მოუქნელი, უარჯიშებელი ახალგაზრდა ქალბატონი გახლავართ საფწუხაროდ. თუმცა კი ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ვიჩხუბ. ხო. ხო და რომ ბოქსი ხო სავარაუდოდ. ჯერ არ დაგიწყია. ჯერ არ დამიწყია. ბრას დავიწყებ ახლა, მაგრამ აი რო გადაივლის ეს კორონიზაცია, დიდი სურვილი მაქვს რომ შევეჭიდო ბოქს. სოფო, რა მაინტერესებს იცი? ყოველთვის ყველა მომღერალს, მუსიკოს, არ ვიცი ხელოვანს აქვს აი ეს კონკრეტული წესი თუ ჩვევა თუ რაღაცა ისეთი. შენ პირადად სცენაზე გასვლის წინ რაიმეს აკეთებ თუ არა ისეც, ან დაგახსს თუ არა თილისმა? არ ვიცი, ნუ აი რაღაცა ხო არსებობს ისეთი. კონცერტის წინ თუ მაქვს ხოლმე საშუალება, დიდი სიამონებით ვარ ჩუმად და რაც უფრო ნაკლებს დამელაპარაკებიან, მით უფრო მეტად მეხმარება, იმიტომ რომ არაფრის მოსმენა არ ფსიამონებს კონცერტამდე რამდენიმე ხნით. ამ დროს მე როგორ ვიქცევი, იცი, ესე დროს და აი ახლა რადგან წინა საახალწლო ეთერებია, გამოვუტყდები ჩემ უსაყვარლეს კულტურის სფეროში მოღვაწე ადამიანებს, განსაკუთრებით მომღერლებს, იმიტომ რომ მომღერლებს, დირიჟორებს არას ძალიან დიდი უკულტურობა კონცერტამდე ჟურნალისტი, როდესაც გინდა მეგობარი იყოს და ვინც გინდა ის იყოს, რომ მოდის და თქვა თან სინქრონს გთხოვს ან ეთერში ჩართვას და ასე და ასე შემდეგ და აი ამ საქ ციელით გამოვირჩევი მე და უარს ვერ მეუბნებიან ხოლმე და სულ მერთვებიან ეთერში და ამიტომ დიდი მადლობა და დიდი ბოდიში ამისთვის, მაგრამ აი ესეთი სასწაული ეთერები რო გამოდის მხოლოდ თქვენი დამსახურება, მივეცი თავისუფლება რომ ეს მეთქვა 2020 წლის განმავლობაში. 31-ში რეებს ვიტყვი. შემონახული მაქვს ყველაფერი და დაწერილი მაქვს, სასწაული ეთერები გველოდება. სოფი, კარგი, რას თუსურებ შენს ქვეყანას 2021 წელს? აი ნელ-ნელა უკვე დასასრულისკენ მივდივართ და ამიტომ აი ინტერესებს რა არის შენი სურვილები კულტურის სფეროში მოღვაწე ადამიანების კუთხით, ისევ და ისევ. ეხლა მართალია ბიზნესმენებსაც უსურვებთ ყველაფერს საუკეთესოს და საქართველოს აყვავებას და ასე შემდეგ, მაგრამ ხო, გაბრწყინებას, მაგრამ ახლა კონკრეტულად ძალიან რთულია, იმდენად დიდი ეკონომიკური პრობლემები გვაქვს, რომ რაღაცა მაღალ მატერიებზე დავიწყო საუბარი, ამას უსურვება იმას. ალბათ მთავარი რაღაცა არის ის, რომ ვისურვებდი, რომ ჩემ ქვეყანაში არავის არ შიოდეს რეალურად და შესაბამისად ეგ კონდეთ საჭმელი, კონდეთ ჯანმრთელობა, დანარჩენს გონია რომ ყველა თავისით იზავს რა. მთავარია
ჯანმრთელები იყვნენ და კონდეთ რაღაც ელემენტარული მატერიალი საშუალო. ალაპარაკი სხვათა შორის ეს ბოლო პერიოდია ძალიან ხშირად მესმის სხვადასხვა სახის ქველმოქმედება და მართლა საოცრებები ხდება სოციალურ ქსელში და ზოგადად ისედაც რა ეხა ვერცერთ მაგალითს ვერ მოვიყვან, იმიტომ რომ ძალიან შორ სწავალ და ადამიანები ცდილობენ რომ ერთმანეთს დაეხმარონ. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე მაინტერესებს შენ თუ ქონია ისეთი პროექტი, კონცერტები ვიცი საქველმოქმედო რა თქმა უნდა, გარდა ამისა აი რაღაცა ისეთი რაც ჩვენ არ ვიცით. არ ვიცი. რაღაცეები არის ხოლმე პერიოდულად, მაგრამ აი მაგალითად ჩემი პირველი სოლო კონცერტი რაც იყო სტამბაში, რომელიც გამართა, იყო თავიდან ბოლომდე საქველმოქმედო მიზნით და ნუ რაღაც პატარ-პატარა რაღაცეები, რაზეც არ ზღერს მე მგონი, ყურადღების გამოყოფა. ადამიანები იმდენად ბევრ რაღაცას აკეთებენ, იმდენი ადამიანი მინახავს, რომ არ მგონია რომ რაღაც პატარ-პატარა რაღაცები აღნიშნვის ღირსი იყოს. მარტივი ადამიანური რაღაცეები, ანუ არაფერი განსაკუთრებული. მესმის და აქვე აუცილებლად უნდა რჩევასავით დავტოვოთ ეთერში, რას გულისხმობთ? ბევრი შენი ასაკის ადამიანი გვისმენს და შენზე პატარები და ძალიან საინტერესო იქნებოდა შენგან მოსმენილი რჩევა. რას ურჩევ იმ ადამიანებს, რომლებიც აი ახლა იწყებენ თუნდაც არჩევანის გაკეთებას ცხოვრებაში, რა უნდა გააკეთონ? აი რა არის მნიშვნელოვანი ზოგადად, რომ ის რომ დედას და მამას ბედნიერი იყოს, რა თქმა უნდა, ის რომ ძალიან კარგი სამეგობრო წრე ყავდეს და შენ კარგად იცოდებ თქვათ მათი აზრები დაეხმარო, რა კუთხით ვფიქრობ? აი მაინც ვფიქრობ, რომ 21 წელი არ არის სასაკი, როდესაც აი ძალიან დაალაგებული ხარ, ხო ხვდები და ყველაფერზე რომ ყველაფრის გადატანა რო შეგიძლია და არ არის. მე დღემდე არ ვიცი რამდენი წლის ვარ, ახლა კი ვარის ციფრებით რამდენიცაც ვარ, მაგრამ ხანდახან ისეთი პატარა ბავშვი ვარო, ჩემზე პატარა. არც ეგეთი დიდი არ არის შენი ციფრები, ვერ ვიტყვი. ხო, მე არ ვთვლი რომ დიდია. მე სულ ამას ვამბობ, რომ ალბათ 70 წლის შემდეგ დავიწყებ ცხოვრებას, ხო? არ მიყვარს სიტყვა, არასდროს ბებერს არ ვიტყვი, მე არც ეთერში და არც ისე, სულ ამბობ უხცოვანი, ან ასაკოვანი, ან რაღაცა და იმასაც ისე ვიტყვი ბავშვურად და გვირჩი აბარამე. ვისაც ნაპოვნი აქვს რისი გაკეთება უყვარს ყველაზე მეტად ცხოვრებაში, მაგრამ ვერ ხედავს ამ თავისი საყვარელი საქმიანობისთვის რომ გააკეთოს ეს თავისი საყვარელი საქმე, გზებს ვერ ხედავს. მათ ვეტყოდი რომ შეიძლება არ ჩანს ბოლო საფეხურები კიბის, მაგრამ თითო-თითო ნაბიჯის გადადგმის შემდეგ ახალ-ახალი კიბის საფეხურები ჩნდება ხოლმე, ამიტომ მაქსიმალურად მოეჭიდონ თავიანთ ინტუიციას, რომ აი ხო არის რომ გული გეუბნება რაღაცას, რომ აი ესეა, შეიძლება მთელი სამყარო რაღაც მომენტში სხვანაირად გაჩვენებს მაგ სიტუაციას, მაგრამ აი შენში რაც ეცხლი ცანთია მაქსიმალურად უნდა გაუფრთხილდე და აუცილებლად გამოჩდება რაღაცა გზები, სადაც მაგ ცეცხლის დიდკოცონად გადაქცევა შეძლებ რა. და ვისაც არ აქვს ნაპოვნი, არც ეგ არ არის ტრაგედია, შეიძლება არც არის ყოველასთვის ერთი ფორმულა, რომ აუცილებლად აი ჩემთვისაც ერთი რაღაც უნდა არსებობდეს, რაც ჩემი ყველაზე საყვარელი საქმე იქნებოდა და შენთვისაც. შეიძლება შენ სამი რაღაცის გაკეთება გიყვარდეს, ან შეიძლება შენ ცვალებადი იყო და რაღაც პერიოდულად ხან ერთი საქმე გაინტერესებდეს, ხან მეორე. ალბათ ამ ადამიანებს ურჩევდი, რომ იმ მომენტებით დატკბრენ, როცა ხვდებიან, რომ რაღაცა კონკრეტული საქმე მათში სიხარულს იწვევს და ბედნიერებას, იმიტომ რომ მაინც წამიერი არის რა, ბედნიერება წამიერი არის და უნდა იყო რომ პოზიტივმა გადაწონოს ნეგატივი. ეს ესეა, იმიტომ რომ ნეგატივს უფრო რაღაცა, აი რატომღაც არ ვიცი, უფრო ხშირად გეფიქრება, მაგრამ ყოველთვის უნდა დავიმახსოვროთ, რომ დღეს თუ რაღაცა ისეთი მოხდა, რაც ძალიან ცუდია და გონია რომ დაასრულდა ცხოვრება, ხვალ ზუსტად ვიცი, რომ ასჯერ უკეთესი პოზიტიური მოხდება და შეიძლება გადახვიდე ჭკუიდან იმდენად ბედნიერი. ისევ ამ მომზე, რაც არ უნდა რთული იყოს რაღაც მომენტების გადატანა, აუცილებლად გადაიტან რა და თან აი ხა შენახსენე პოზიტიურად ყურება გვიჭირს რაღაცეების, იმიტომ რომ სულ ნეგატიურს ველით რატომღაც. როცა რაღაც კარგი ხდება, მაშინ ველით, რომ რაღაცა, ეხა რაღაცა მეწყინება, ან რაღა რატომღაც ეგეთი მოლოდინი იყო. ან დროს ჩვენი ძალა მგონია, რომ არის ჩვენ გონებაში რა.
მართალია მარტივია ესე თეორიულად საუბარი, მე თვითონაც მიჭირს ხოლმე პრაქტიკაში განხორციელება, მაგრამ აი რასაც ვცდილობ მე თვითონ ყოველდღიურად ვავარჯიშო, ჩემი გონება არის რომ მაქსიმალურად მომართო ჩემი თავი რაღაც დადებითისკენ რა, რაც არ უნდა ვერ ხედავდე ხოლმე გამოსავალს, ანუ ის კი არა რომ ეხა მარტივად რო თქვა ნეტა არ შემცივდეს, არა, ესეც თავის დაუნებურად ნეგატივის მიზანი. კარგ რაღაცებზე ჩავრთო ფიქრები, აი სპეციალურად ან დავწერო კარგი რაღაცები, ან ხშირად ვატრიალო გონები, ანუ სავარჯიშოა ჩვეულებრივი რა, კარგ რაღაცებზე ფიქრი და ბუმერანგივით გიბრუნდება ეს პოზიტივი, ამიტომ ხშირად ისაუბრეთ ეს სიყვარულეთ ერთმანეთს ყოველთვის განსაკუთრებით, აი გურიჩმეში ძალიან მიყვარხარ. კი, აი კომპლიმენტები, გულწრფელი კომპლიმენტების თქმაც რაღაცნაირად ის არის, უცხო ხილი არის. გულწრფელი კომპლიმენტია, იმიტომ რომ აი ეს ოქროს ბიჭი ყავს ჩვენ აქ. ხო და აი როგორ ჩვენ ხარ გულწრფელი კომპლიმენტებში, ეგრე უნდა იყოს ალბათ, ვიყოთ ყველა და ხანდახან შეიძლება ჩვენმა ერთმა სიტყვამ ვიღაცას მთელი ცხოვრება შეუცვალოს. კი, ნამდვილად ასე აკეთახმები. სოფო, ეს იყო სოფო ბათილაშვილის პორტრეტი წინა საახალწლო. მე ძალიან მესიამოვნა დღევანდელი გადაცემა. ეხლა რა გითხრით, ბევრი დრო მქონდა იმისთვის, რომ პრინციპში ყველაფერზე ვერ ისაუბრებ, გამორიცხულია, ხო? იმიტომ რომ კითხვა მოყვება და გინდა ბევრი საინტერესო თქვა, მაგრამ რაღაც მომენტში შეიძლება ის საინტერესო არ იყოს ყველასთვის საინტერესო. ჩვენ ვეცადეთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები ახლა მოგვეყოლა თქვენთვის ფორტუნას ეთერით და ნაძვისხეთუა წე შენ თვითონ პირადად. აი ლუკა რომ ახსენეთ ჩემი ძმა, ეგ არის მთელი ჩვენი სახლის დეკორატორი. მე კარგი მაყურებელი ვარ, ფანტასტიკი. ისე კარგი მჭმე, ისე რა ქვია, კარგი დამგემოვნებელი, კარგი მაყურებელი. მე ვარ ძლიერი რაში, იცი, აი უკვე დამონტაჟებულ ნატურალის შეერთებაში. შეერთებაში, ხო, ეგ უკვე ფანტასტიკა ვარ. და პლუს ალბათ აქებ, ხო? კი. ბატლიერების გამოხატვა შეგიძლია. არის რამე ისეთი მართლა რასაც აკეთებ სახში? აი სოფოს იმედი აქვს რა, ბიჭებს აქვს სოფოს იმედი. აი მე დღესაც მოვიდოდებ გავაკეთებ, უბრალოდ ეხა ესე ალბათ არ მჭირდება და მაგით, თორე საჭმლის გაკეთებაც შემილია, იმის დალაგებაც გადასარევად შემილია, რაღაცების შემილია, უბრალოდ არ ვიცი ზარმა. არ არის საჭირო მიზარება ზარმაც. შენი პირველი ხელფასი რაში დახარჯა? ჩემი პირველი ხელფასით ვიყიდე გიტარა, მე მგონი გიტარა. ბრავო, გიტარა ვიყიდე. იყიდა ის, რაც ყველაზე მეტად გამოადგებოდა ცხოვრებაში. სოფო, ძალიან დიდი მადლობა, მინდა გადავხადო შემშობლებს, აი ესეთი სოფო რო გაზარდეს. ბიჭები მოვიკითხო დიდი სიყვარულით, იმიტომ რომ ძალიან მაგარი დაყავთ და დაამბობს რომ ძალიან მაგარი ძმები ყავს. გისურვო წარმატება 2021 წელს. ასევე. ახალი ალბომი. იე. ბევრი კონცერტი. კიდევ ბევრი კარგი რამ რაზე ჩვენ ლაპარაკი არ გიყვარს. და ბევრი საჩუქრები. ასევე, ყველაფერი ზუსტად იგივე უკან. დიდი სიყვარული მიიღეთ. ეს იყო სოფო ბათილაშვილი, თქვენი საყვარელი მომღერალი და თქვენი საყვარელი ტელეწამყვანი. მე ვიყავი და ვარ თათა სადრაძე. კიდე შევხვდებით ერთმანეთს ტალღაზე 106.9 ხვალ უკვე 12 საათსა და 30 წუთზე. როგორც ყოველთვის მადლობა გურიჩას და მადლობა ლაშას იმისათვის, რომ ეს ადამიანები რომ არ არსებობდნენ, ვერც გვიყურებდით, ვერც მოგვისმენდით და ასე შემდეგ. გადაცემა შეგიძლიათ იხილოთ ტელეკომპანია Music Box-ის ეთერში სამ შაბათს და ხუთ შაბათს განმეორებით.